სკოლამდე ასაკში, სკოლაში მივიდოდი. დედაჩემ საერთოდ ნაკედი ერთი რუმინული გაზეთი. გაზეთი ჟურნალი იყო, რუმინული. და იქ ეწერა, ესე იგი, რუსული ასოები, რუსული. და ესე იგი, და ის წერა კითხვა იქიდან ვისწავლე, სკოლამდე. და სკოლაში მივედი, უკვე წერა კითხვა დავფლობდი. წერა და კითხავდი სკოლაში. ოღონდ ერთი განსხვავება რა იცი? აი, ხო ეს უნდა მიეგვე იმაში რომ წერა. სწორედ არა, ხაზური არ მიეგვე. მე აქ რო ვიწყებდი, ეგრე ჩამოვდიოდი. ეგ ეს სკოლაში რა გამახსოვს რა, ეგრე ჩამოვდიოდი. მაგრამ მე სკოლაში აღარ რა თქმა უნდა, ყველაფერი მასწავლე. მეოთხე, მეხუთე კლასამდე არ ავწერდი არაფერს. და მე უკვე რომ ჩაურმავდი ამ ლიტერატურა და თუ შემეყვარდა და თუნდაც ხანდახან თუ და წერას გაუბედე 6 კლასში. და პირველად კიდე 1968 წელს მერვე კლასში დაიბეჭდა გაზეთში. ამის მერე ჩაველი იოსებ ნონეშვილთან და გრიგოლ აბაშიძე იყვნენ იქ წერათა კავშირში. მაგას შევხვდი. პროჟექტი ესე იგი მაიტორეს ჩემი ნაწილები და ესე იგი აქ დავკავშირდნენ ამ რაიონს. მე რედაქციაში მივიდოდი ხოლმე, ყურადღება მაგცემდნენ და კიდევ ვიბეჭდებოდი. მე-10 კლასში გამოსაშვები გამოცდები იყო მაშინ და ესე იგი ქართულ წერაში მიდიოდა გამოცდა და 2 მე-10 კლასი ვიყავით. და თურმე იმ დროს ეს გელაპარაკები 1970 წელი იყო. და ესე თურმე ესე იგი ამ სამი თემიდან ერთ-ერთი იყო თავისუფალი თემა. ორი კიდე რა სკოლაში ვისწავლეთ აი ეს თემები იყო და არამდე არ აგრიჩეთ ეს თავისუფალი თემა. არც მე-10 კლასში დარჩეთ. და მე მოვიდა ესე იგი სკოლის მოვიდა დირექტორი და მითხრა მირიანო ეს თემა შენ უნდა დაწერო. რო წერამ ესე იგი და ფიქრობ შენ გარშემო რა ხდება იმას ვერ აღწევ იმას უკვე ვერ უბრუნდები და თურმე ეს სკოლის დირექტორი ესე იგი მერხე შუა ეგრე აი ეს ჩავიდა და რა კითხულობს თურმე იქ. და უკვე რომ მოვჭი წერას და ესე იგი პურცელი ავიდა და უნდა დავწერო თეატრად. და მე ხელი დაიმფარა იმან. ამას გადაწყვეტილება აღარ უნდა. ვინაიდან მიყვარდა ლიტერატურა, არ თქმა უნდა, ესე იგი სხვადასხვა მე არ მიფიქრია სხვადასხვა არ დამქონია მე. ესე იგი ჩემბარები უფრო მაინც მინდა ჟურნალისტიკა მინდა უფრო მაინც. და ამისკენ მივსტრაფოდი. მოსწავლეები კურსებზე მიველი სინაში. მასწავლებელი გამოვიდა და ესე იგი მეუბნება ბიჭო, შენი ლაპარაკი მე ვერ გამიგიაო და იქ ვის რა უნდა გააგებინო. და რა ეს სიტყვა და ჩემი ესე იგი გადაფიქრები ერთი იყო. სამსახურიდან მინდა და ბოლოს ხეთქეს დამუშავებული პუნქტი იყო და მივიდი და დავით გამუშავა და ბოლომდე გამუშავდი ბოლომდე. ის უკან დაბრუნება რა შეგეძლოს. ისევ იგივე საერთოდ, ისევ ჟურნალისტიკა. ისევ იგივე. ადამიანს რა ფიზიკურ ნაკლია, იმ ფიზიკურ ნაკლებად არ მოჭეო. ესე იგი ის უფრო კაცად გულწრფელს, ის თვითონაც ის ფიზიკურ ნაკლია. და შენ თქმა იქ გემეთია, სადმეტია. ჩემი რჩევა იქნება შეიძლება რა იცი ბოლომდე. ესე იგი ცხოვრებას არ უნდა აღჭდეს ახალგაზრდა. ესე იგი უნდა ის თურმელი, ის სრული კულტურული ებრძოლო ბოლომდე. უნდა ებრძოლო. ის ჯინდა ის ძალიან უნდა კონდეს. ეგე. და მე უშუალოდ მე ეს ეთქობა არ აღმოჩნდა. მაგრამ რა არის ის ესე იგი ახალგაზრდა რო ხარ, უფრო ფიქრით მეტიკა, განცდა მეტიკა, ყველაფერი მეტიკა. ეხლა თან ესე იგი ყოველდღე რო წერა ყოველდღე. დაიწყო უფრო იწებსები, უფრო ყალიბდები როგორც პიროვნება. ეხლა თქვენი ჩემი შვილები და შვილიშვილების პირადი პოეტი ვარ, სხვა აღარ.